მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 5 საათზე, მე ვარლამ ციკლაურია. Irakli Garibashvilis ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში ეკონომიკური საბჭოს სხდომა გაიმართა საბჭოს წევრებმა ეკონომიკის მიმართულებით ქვეყანაში მიმდინარე პოზიტიურ ტენდენციებზე იმსჩელეს. Ხაზი გაესვა ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაზე ორნიშნა ეკონომიკური ზრდის დადებით გავლენას. Აღინიშნა, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდის შენარჩუნება საქართველოს მთავრობის პრიორიტეტია და ამ მიმართულებით ყველა შესაბამისი უწყება აქტიურად მუშაობს. Შეხვედრაზე ასევე იმსჩელეს ევროპისა და აზიის ქვეყნებთან ენერგოუსაფრთხოების მიმართულებით თანამშრომლობის საკითხებზე. Economicuri საბჭოს ხდომაზე ქვეყანაში მიმდინარე და დაგეგმილი ენერგეტიკული პროექტების განიხილეს. Საუბარი ასევე შეეხო 2023 წლის ბიუჯეტის ძირითად მიმართულებებს. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ 2022 წელს მიღწეულმა ორნიშნა ეკონომიკურმა ზრდამ მთავრობას არაერთი მიმართულებით დაფინანსების გაზრდისა და ბიუჯეტის დეფიციტისა და მთავრობის ვალის შემცირების საშუალება მისცა. Credit Suisse-ის აქციების ფასი ეცემა, ამის შესახებ ინფორმაციას Bloomberg-ი აუცილებს. Როგორც გამოცემა წერს, შემოსავლების დაცემის გამო ანალიტიკოსები წუხილს გამოთქვამენ. Credit Suisse AG ჯგუფის ორმა ლიდერმა გარდაქმნის პროცესის დაწყება გადაწყვიტა პროცედურების მალე დასასრულებლად. Როგორც გამოცემა წერს, აქციების მომავალი გაყიდვის შედეგად მისი შემცირებისა და 2025 წლამდე მხოლოდ ნომინალური დივიდენდების პერსპექტივის ფონზე ფასები 19% დაეცა, რაც რეკორდული ერთდღიანი ვარდნაა. Სტატიის თანახმად, ბაქს აქციების შემცირების მასშტაბის მიხედვით დრამატული ნაბიჯები ესაჭიროება 4 მილიარდი დოლარის ოდენობით მესამე კვარტლის დარტყმამ უზრუნველყო ის, რომ Credit Suisse-ის ზარალი მიმდინარე წელს მის მიერ გასული 10 წლეულის განმავლობაში მიღებულ მოგებას აშლის. Ფირმის საბაზისო ღირებულება ამ თვეში 10 მილიარდ დოლარზე დაბლა დაეცა. Teona Akubardiam strategia აღმაშენებელი დატოვა, თუმცა საპარლამენტო პოლიტიკური ჯგუფის რეფორმების შემადგენლობაში რჩება. Ამის შესახებ მან Facebook პოსტი დაწერა და მისი პარტიის საპარლამენტო საქმიანობაზე უკმაყოფილება გამოთქვა. Ყოფილი თანაპარტიელებისათვის ეს გადაწყვეტილება მოულოდნელი არ აღმოჩნდა, სტრატეგია აღმაშენებელში ამბობენ, რომ უკვე დიდი ხანია მათი და Akubardias აზრები საპარლამენტო საქმიანობასთან დაკავშირებით ორად იყოფა. Მართველ გუნდში კი სტრატეგია აღმაშენებლის უკვე ყოფილი წევრის გადაწყვეტილება არ გაკვირვებიათ. Ჩემი პრინციპული პოზიციაა, რომ პარლამენტის წევრი აქტიურად უნდა იყოს ჩართული საპარლამენტო მუშაობაში სხვა ოპოზიციონერ კოლეგებთან ერთად, განსაკუთრებით კი ქვეყნისთვის უაღრესად კრიტიკულ დროს, როდესაც საკითხი ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღებისთვის ევროპული რეკომენდაციების განხორციელებას ეხება. Შესაბამისად, ჩემი ეს გადაწყვეტილება განპირობებულია ბოლო პერიოდში სტრატეგია აღმაშენებლის დისტანცირებით საპარლამენტო მუშაობისგან, რამაც არაერთხელ გამოიწვია განსხვავებები ჩემსა და პარტიის პოზიციებს. Diahat, იყო ასთა განსხვავებები, განსაკუთრებით ბოლო თვეების, ბოლო წლის და განსაკუთრებით ბოლო ნახევარი წლის განმავლობაში. Ამიტომ მოულოდნელი ეს არ ყოფილა ეს გადაწყვეტილება. Და ასევე კიდევ ერთხელ კი ბატონო ვადასტურებ, რომ ის იყო და არის უფრო მჭიდრო, ასე ვთქვათ, მათ შორის ხელისუფლებასთან თანამშრომლობის მომხრე საპარლამენტო ფორმატში. Ჩვენი პოზიცია ამხრივ უფრო მკაფიო, განსხვავებული და პრინციპული. Თეონა აკუბარდიას პოზიცია მესმის, ახლა ის კრიტიკულია, ბევრ რამეში არ ვეთანხმები, მაგრამ საქმე ეხება კონკრეტულად კონკრეტული პოლიტიკური პარტიების საქმიანობას პარლამენტში. Ყველა ამჩნევს და არ არის გასაგვერი, რომ პარტიის ერთ-ერთმა წევრმა შეამჩნიოს ის, რომ არ არის მიზანი მუშაობა. Მიზანი არის დესტრუქცია იმ სტრატეგიის ხელშეწყობა, რაც ნაცმოძრაობამ თავიდანვე დასახარა, როგორმე დესტაბილიზაციით მიაღწიონ წარმატებას. Რუსების მიერ ანექსირებულ სევასტოპოლში აფეთქებების ხმა ისმის გავრცელებული ცნობით ოკუპანტებმა უპილოტო საფრენი აპარატები მოიგერიეს. Საოკუპაციო ძალები პოზიციების შენარჩუნების მიზნით იერიშებს აგრძელებენ დონეცკის ოლქში. ოკუპანტი ქვეყანა ნაწილობრივი მობილიზაციის დასრულების შესახებ იუწყება. უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის ცნობით კი თავდაცვითი და ტერიტორიების დაბრუნების ოპერაცია გეგმის მიხედვით წარმატებით სრულდება.
Rusulii agresii arată un șuid obiel mosahleu bas baușeb sa țarin tops. Oficialul rimonat se mebit ucraineze rusetis taudasmam, asobit baușii sicot chleim scorpla. Zored mat da sa țavat lvovși mokmedma aresam tauropo organizațiam specialurat baușebistuis, ceavșan jilete bișekerva daitsko. Sistematuri ცეცხლის ქვეშ გვიწევდა ცხოვრება, ერთ დღესაც მეუღლემ მითხრა, მორჩა, წავედით და ქალაქი დავტოვეთ. Მთელი გზა შიშით მოვდიოდით, ასეთი ჯავშან ჟილეტი რომ გქონოდა, გაცილებით მშვიდად ვიქნებოდით. Ღმერთმა არქნას ისევ ევაკუაცია მოგვიწიოს, მაგრამ თუ ეს საჭიროება დადგება, ჩემი შვილი უფრო დაცული იქნება. Rusulii agresia Ucrainașii isev gărzăldăba, ocupante bisamis deși isev mșuidobiani mosahleoba de samokalako infrastructura ekceva. Kamtenisas Dnepropetrovskis olkse mitanili ierișii samis deși sami dasahleba, Nikopoli, Marganeci da Mirovskaya moekca. Marto Nikopolși kerzo da mraval sartuliani sahlebi, magaziebi, avegis karhana, sastumro autobusis gacereba gasadeni da elektrosistema da zianda. Frontis ხაზზე არსებული ვითარება ცოტახნის წინ გენერალურ მასშტაბმა შეაჯამა. Უცხების ცნობით ყველაზე აქტიური საბრძოლო მოქმედებები დონეცკის მიმართულებით მიმდინარეობს. Gasul i-a განმავლობაში უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა მოიგერიეს მოწინააღმდეგის თავდასხმები დონეცკის ოლქის ვოდიანის, კამენკასა და ნეველსკოეს დასახლებაში. Ამასთან რუსულმა ძალებმა განახორციელეს 4 სარაკეტო და 25-მდე საჰაერო დარტყმა და 70-ზე მეტი შეტევა ზალპორის ცეცხლის რეაქტიული სისტემებიდან. Დაზარალდა 35-ზე მეტი დასახლებული პუნქტი, მათ შორის დონეცკის ოლქის სევერსკისა და პრეჩისტოვკას დასახლებები. ზაპოროჟიეს ოლქის ჩერბაკის დასახლება, ხერსონის ოლქის დავიდოვბროდისა და მალაია სეიდემუნ ხაზ დასახლებები, მიკოლაევის ოლქის კობზერცის დასახლება. Თავდაცვითი ოპერაციის წარმატების შესახებ უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარ სარდალი შტატების გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელს გენერალ მარკ მილის ტელეფონით ესაუბრა. Მისი თქმით, უკრაინის თავდაცვის მთავარი ამოცანა ოკუპირებული ტერიტორიების გათავისუფლება, მტრის მიერ ახალი ტერიტორიების ხელში ჩაგდების აღკვეთა და კრიტიკული ინფრასტრუქტურის საჰაერო თავდაცვის უზრუნველყოფა გეგმის მიხედვით სრულდება. Ცეცხლსასროლი იარაღის უპირატესობის ჯარისკაცების რაოდენობის გაზრდისა და შესაბამისად თავდასხმების მიუხედავად მტერი წარმატებას ვერ აღწევს. Უკრაინელი ჯარისკაცებისა და ოფიცრების გამბედაობისა და პროფესიონალიზმის წყალობით ჩვენი საზღვრები უცვლელი რჩება. Თავდაცვითი ოპერაცია წარმატებით გეგმის შესაბამისად მიმდინარეობს. Rusetii care egrețodebuli სამხედრო ოპერაციის გაძლიერებისთვის ემზადება. Ocupanții ქვეყნის თავდაცვის ministris ცნობით, Putinis მიერ გამოცხადებული ნაწილობრივი მობილიზაცია უკვე დასრულდა. Ამის შესახებ Sergei Shoigu Vladimir Putins პირადად მოახსენა. Отправку граждан. Мобилизациის ფარგლებში გაწეული მოქალაქეების გაგზავნა დღეს დასრულდა. Მოქალაქეების შეტყობინება დასრულებულია. Თქვენ მიერ დასახული ამოცანა 300,000 ადამიანის მობილიზების შესახებ შესრულებულია. Რაიმე დამატებითი დავალება არ იგეგმება. Საბრძოლო მოქმედებებისთვის მზადებას 218,000 ადამიანი გადის, ხოლო უკვე გადამზადებული 82,000 ადამიანი უკრაინაში გაემგზავრა. Ოკუპანტების ნაწილობრივი მობილიზაციის დასრულებას უკრაინის პრეზიდენტი გამოეხმაურა. Დღეს მტერთან ანგარიშებს აბარებენ მობილიზაციის თითქოს და დასრულების შესახებ, თითქოს და ფრონტზე რუსეთის მოქალაქეების ახალი ტალღების გაგზავნის არასაჭიროებაზე. Ჩვენ წინა ხაზზე სრულიად სხვა რამეს ვგრძნობთ. Რუსეთი ცდილობს ჩვენს პოზიციებზე ზეწოლის განხორციელებას მობილიზებულების გამოყენებით, მაგრამ ისინი ისე ცუდად არიან მომზადებულნი და ეკიპირებულნი, ისე უხეშად გამოიყენებიან ხელმძღვანელობის მიერ, რომ ეს საშუალებას გვაძლევს ვივარაუდოთ, უკვე მალე რუსეთს შეიძლება უმში ხალხის ახალი ტალღის გაგზავნა დასჭირდეს. Რუსეთის ახლანდელი ხელმძღვანელობა ყველანაირი ახალი საშუალების ძიებას დაიწყებს, რათა ომი გააგრძელოს, მათ შორის ირანის სახით თანამზრახველთა მეშვეობით. Iranului kamikadze dronebis aokupatsio zalebis ert-ert mtavari araghat ikta, tumtsa dasavletisgan miçodebuli tavdatsviti sheiaraghebis sashualebit Ukrainam 300 upiloto ukve gaanadgura. Rogorc sheiaraghebul zalebshi atskhadebet okupantebis mkhridan mati gamoqenebis intensivoba shemtsirda. 13 სექტემბერს კუპიანსკში პირველი ირანული კამიკაძე დრონი ჩამოვაგდეთ. Მას შემდეგ შაჰიდ 136-ის ტიპის 300 უპილოტო საფრენი აპარატი გავანადგურეთ. Ბოლო მონაცემებით ოკუპანტების შედარებით მცირე კალიბრიან დრონებსაც იყენებენ. Თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ახლა ასეთი დრონებით იერიშები უფრო იშვიათია, ვიდრე აქამდე იყო. Უკრაინის შეიარაღებული ძალების ინფორმაციით არსებობს ცნობები, რომ რუსეთმა ირანს 2800 კამიკაძე დრონი შეუკვეთა, თუმცა უკვე მიწოდებული იარაღის რაოდენობა უცნობია. Რუსეთისთვის უპილოტო საფრენი აპარატების მიწოდების გამო დასავლეთი ირანისთვის სანქციების დაწესებაზე მსჯელობს. Თეირანი კი დრონების მოსკოვისთვის მიწოდებას უარყოფს.
Picrof Msoplio Micis Rusetis istoria rodisat sakme eheba misa mezoblosa da mezobleps. Orietas roadzas Rusetis shechra sakartveloshi da misi sasniki shechra Ukrainashi tskhatqobs rom Moskovi naklebat pativsems mezoblebis suverenitetisa da is ar aris Sando Grdzelvadiani partneri. Amis shesakheb Shertebuli Shtatebis sakhmtsipo departamentis presspikerma Ned Price-ma ganatskhada romelsats dause shekitkhva arsebobs tu ara Washingtonis raime gegma somkhet Azerbaijan Dacă au șirebi de tuar se bobs, rid gans haude, bai sunt șui de obis dam care bis Putinis versii saganda, rogoria Washingtonis moludini socis mua hulbuli șehotri sagan. Ruset Ucrainii som și gardă țulili cartuli mebrzoli ucanascnel gzaze gațile, smișac, aplanișuili, samhedrupate, uita goreulus asaflauze dacă rzales. Cartuli mebrzoli sau muhal copana și didres ca șuetist azarcim im din areopta. Mihail Kaplanishvili, uita meure cartuli, romelic Ucrainii și rusul agresie șeedzina. Scoatem evidentul acțiunii de gamoșeba. Parlamentul este amșdomare și alba papuașului turc colegas Mustafa Şentops eronul dreseasaus ulotsaus. Otchmutzat schrametit listin turketma republikis dar se bisede tânămedroedzlieri sahamtipos așene bisșe sahib ganet xada ulotsa Mustafa Şentops am istoriul dres gultrpelat gisorupt ketil dreu basadam şuido bastquen turketis didi eronuli asambleis europsada turketis mudzme xalxers și alba papuașului twitterse. Orpolos poligonze, samutsta merte, artilerio batalionma, amutsanaze orientirebuli tsurtunebi daasrula, tsurtunebi 10 dgis ganmalobashi mimdinareobda da 4 fazat chatarda. Stavleba batalionis doneze momzadebas, gadamzadebasa da konsolidatsias moitsavda. Tsurtunebis mizani kvedanaqopshi sabrzolo mzadqopnisa da momzadebis donis amagleba iqo. Mai artilerii brigadei, samozdamerte artilerii batalioni, atitris ganmalobași, savlebas gadio da orpolos poligonze, savleba moicav da amocanaze orientarul sabzolo savlebas, bataria batalioni, șematgenlobit sabzolo srolebit. Ta savleț sardlobis ștabidan, șempasepelivici, cupismir, mohta batalioni, șepaseba, ședegi o gargi. Თავდაცვის ministrii მოადგილეები ქუთაისის სამხედრო სამედიცინო ცენტრს ესტუმრნენ და ათვალიერეს სამედიცინო ცენტრის ინფრასტრუქტურა და აღჭურვილობა. სტუმრებმა განახლებული გადაუდებელი სამედიცინო დახმარების განყოფილებაც მოინახულეს, რომელიც შესაბამისი უახლესი აპარატურითაა აღჭურვილი. Ახლო მომავალში სამედიცინო ცენტრის მაღალტექნოლოგიური დიაგნოსტიკური აპარატურით აღჭურვაც იგეგმება. Pagrișpuli, spitalii, sahurile, tasaul, sahartuloși, osam sahure, samhaturile, matuge, hicevreps, da, unda, nișnos, rosakmaut, carnate, bula, tartuloși, spitalii, taus, agrito, unda, nișnos, rom, premier-ministri, sirakli, garbașuri, ministrovi, speriuci, nișnul, urat, gau, ciobista, satasku, pacheti, da, iz raseriusa, verparos, spitalii, samhaturile, matuge, hicevreps, da, ce uzliat, samhaloko, clinică, psi, mihon, șesa, pamisi, musahure. Sahartulo, stau de sam ministros. Samhedro Hospital, și Kutaiși, și Kutaiși, Taudasus Ministris, Muadgile, Romle, Bisadgile, Gaiți, Arsevoli, Hospital, Infrastructura, Ganihile, Smisi, Ganitareba, Amžemat, Mimdinare, Arsevoli, Infrastructura, Ganahleba, Momovalic, Lidan, Asevo, Igegmeba, Arsevoli, Tehnica, Ganahleba, Ahčurva, Mahal, Tehnologie, Uri, Samedicino, Kulevit. Tisem Kulelobaši bral debul spatim robașe e parda gada tkoti leba tela u israionul sa samartloși musamartle marika cercuadzem cotah nisim ga muac hada. Advokate misi datsu iskoeșim opis ahkot izgoniz zie bizgareșe dat oibas gira osit hoda saham cipo bral debagi patim robas. Musamartlem prokuraturi șuam dgomloba dagma opila da bral debul spatim robașe u parda. Șem tkova signagis municipaliteci 26 oktombr smohta urtir cela parake bisnia dagze zmam nahe vardas fizikuri da ziane bebi miak enariș. Și de gădat, caliat gâze gardai ceva, pacte mimdinare obscamuțiepa. Dați și mhare, mai întâi bolum de vibrzolul, pentru a nu-și nu-ți scrie samartli sa cum este mama și calificații și ți la zirat, că nu-i sara rigan zrahi de aneșauli, amit abze garcul nați la etat, sa cum și erse volum tkice volum de vitat, dați urdeva roes, gaur trilobeli de aneșauli, nișnebi, că te va uproa cu trit, mai sara axos, dar mi-am mic enem, dar domnul meu suflă, băi, mi-am dat mâna sănătoare. Rogurs, când suca moi smnit, mi-am stat arhaus, da, zalian ganitis.
amas. Dar se vodă tuara pact obrivi sapuzule bianum, kitsebule bianum, misarom, mistui sahot, schonizebi sahit, gamuh e nebuli hozoga, da tahot schonizeba, mida githatram, amis, kitsebule bianum, sahmar, sahat peuri, adgen, sahamato și pralde bisharis mier, romlevit sal sahat minuti tebdnen, rom pralde buls, da sabute buluara udi standardit, nadulat conda, chadenili iz kmedeba, rasat, mas pralde ba e daueba. Cine a găsit să ministru Tbilisis poliției departamentul este anamșomleb ma operativul informației s-a pus oze. Cea dară poliția gămuzie va măcume de bebeșe de gât Tbilisi FTP-ri atas cras s-a mutat să zdaba de boli de gădă găves mas bralat cel cras rolul iar agresada s-a vrut masalis ucanonu ședzene și ne-a xodat are baieteba. Dar așa ulebi s-a mîndan și îți lămde vadi tau suplebis acueta situalistineps. Პირველად საქართველოში მსჯავრდებულთათვის ინოვაციური საგანმანათლებლო პროექტი ციფრული უნივერსიტეტი ამოქმედდა. Proiectul მსჯავრდებულ სტუდენტებს შესაძლებლობას აძლევს დისტანციურად მიიღონ სრულფასოვანი უმაღლესი განათლება ჩაერთონ საუნივერსიტეტო სწავლების პროცესში, ონლაინ დაესწრონ ლექციებსა და პირდაპირი ინტერაქციული კომუნიკაცია ჰქონდეთ ლექტორებთან. Proiectul პირველ ეტაპზე ნომერ 16 დაწესებულებაში ამოქმედდა. Სასწავლო პროცესს იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგაძე და განათლების მინისტრი მიხეილ ჩხენკელი გაეცნენ. Ჩვენ დავიწყეთ ასე ვთქვათ პილოტურ რეჟიმში ციფრული უნივერსიტეტის პროექტის განხორციელება და დღეს უკვე როგორც თქვენ იხილეთ ჩვენ ყავს სტუდენტები რომლებიც საქართველოს რამოდენიმე უნივერსიტეტში უკვე სწავლობენ და აქვთ უშუალოდ ლექტორთან კავშირი. Როგორც კი დავიწყეთ ამ იდეის დამუშავება დაუკავშირდით განათლების და მეცნიერების სამინისტროს გავიარეთ მათთან კონსულტაცია რომლებმაც თავის მხრივ მოიწვიეს უნივერსიტეტები ეს გახლავთ უაღრესად მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც საშუალებას აძლევს მსჯავრდებულებს მიიღონ უმაღლესი განათლება. Პროექტში გამოყენებულია ონლაინ ციფრული მეთოდი. Ეს პროექტი საშუალებას მომცემს მიიღო უმაღლესი განათლება უფრო ხარისხიანად და შეუძლო უკვე საზოგადოებაში სრულფასოვნად დაბრუნება. Sursati eronului sa agento specialiste ma kaheci telavis municipaliteci biznes sektori sarmumat genlebs sursatis uneblobis mimartulebit sakanom deblot crulebebisa da akhali regulatsie bishesakheb informatsie miatsodes. Samushao shekhvedreb diskusiis formatchi tsarimarta ganikhiles rogorc sursatis uneblobis akhali standardebi khortsisa da khorts produktebis etiketireba agretve eurokavshirtan tavisupali vajrobis shesakheb shetankhmeba da motkhonebi importis gankhortsielebisas. Აღნიშნული შეხვედრები ხორციელდება ფაოს და ეპარდოთხის პროექტის მხარდაჭერით და განსახილველ თემებს წარმოადგენს ის საკანონმდებლო სიახლეები, რომელიც სახელმწიფო კონტროლის ეტაპზე კანონის ცვლილებების შესაბამისად დაუწესდა პასუხისმგებლობები როგორც ბიზნეს ოპერატორებს, ასევე მაკონტროლებლებს. Ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს შეხვედრები, იმიტომ რომ დიდ ინფორმაციას ვიღებთ განვითარებისთვის. ჩვენთვისაც საჭიროა ეს განვითარება, იმიტომ რომ გავიდეთ ევროპაში. Საქართველოში მესაქონლეობის ექსპო 2022 ჩატარდა, ღონისძიებას ესწრებოდა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში. Გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველმა მოადგილემ გიორგი ხანიშვილმა ხაზი გაუსვა ღონისძიების მნიშვნელობას მესაქონლეობისა და რძის ინდუსტრიის განვითარების თვალსაზრისით. Ექსპოს ფარგლებში გაიმართა სასოფლო სამეურნეო პროდუქციის გამოფენა გაყიდვაც. Საქართველოს მთავრობის გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამები ვითარდება წარმატებით. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამერიკის სოფლის განვითარების დეპარტამენტს USDA-ის, რომლის პროექტის მონაწილეობის ფაქტად კეთდება ეს გამოფენა და არა მარტო გამოფენა, არამედ მეცხოველეობის განვითარებაში უდიდესი წვლილი აქვს იმ პროგრამას, რომელიც ხორციელდება ამერიკის ხალხის ფული და ამერიკის მთავრობის დახმარებით. Მესაქონლეობის ექსპო არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ სფეროში დაინტერესებული პირებისათვის, რამე თუ აქ შეუძლიათ ყველა საჭირო კონტაქტი იპოვონ, როგორც ფერმერებთან, ასევე სხვადასხვა კომპანიებთან, სახელმწიფო ორგანიზაციებთან. Საქართველოს ადვოკატები დამოუკიდებელი პროფესიისათვისა და ბიზნესისა და ტექნოლოგიების აკადემიის ორგანიზებით გაიმართა პირველი ერთობლივი პროექტი HR ფორუმი ადამიანური რესურსების მნიშვნელობა და შრომითი უფლებების დაცვის სტანდარტი. Განიხილეს სხვადასხვა საკითხი, რომელიც შეეხება ადამიანური რესურსების მნიშვნელობას, ადამიანური რესურსების შერჩევის ტექნიკას, კანონმდებლობისა და სასამართლო პრაქტიკის საფუძველზე დადგენილ შრომითი უფლებების დაცვის სტანდარტს.
ადამიანური რესურსები ძალიან მნიშვნელოვანია თითეული ბიზნეს კომპანიისათვის და არა მხოლოდ მათთვის და რა თქმა უნდა აღნიშნული საკითხის მნიშვნელობას და სენსიტიურობას განსაკუთრებით ხაზს უსვამს და განსაკუთრებით კიდევ ერთხელ გამოყოფს ის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც ბოლო წლებში განხორციელდა საქართველოს კანონმდებლობაში. ადამიანური რესურსები ყველა ორგანიზაციისთვის არის უდიდესი კაპიტალი. Სწორედ ამიტომ ჩვენ გვსურს ძალიან ბევრ დამსწრე საზოგადოებას, რომელიც დღეს ჩვენთან იმყოფება, დღევანდელი დღით მივაწოდოთ კიდევ უფრო მეტად, გქონდეთ მათ წარმოდგენა ადამიანური კაპიტალის მართვაზე. რამოდენიმე პანელი არის და ძალიან საინტერესოა, რომ სხვადასხვა მიმართულებაში სხვადასხვა ჭრილში ხდება ამ ყველაფრის განხილვა. პირადად ჩემი პანელი ეხება უმაღლეს სამართლებრივ დაწესებულებებში ადამიანური რესურსების მართვას, რა პრობლემატიკა დგას დღესდღეობით ინსტიტუციებში ამ მიმართულებით. სოფელ მუხრანში ისტორიული შატო მუხრანის სასახლე ოფიციალურად გაიხსნა. გახსნის ცერემონიაზე მისასალმებელი სიტყვით გამოვიდა ვიცე-პრემიერი, ეკონომიკის მინისტრი ლევან დავითაშვილი. Მან მადლობა გადაუხადა შატოს ინვესტორებს გაწეული საქმიანობისათვის და აღნიშნა, რომ ასეთი ინვესტიციები ხელს შეუწყობს ღვინის ტურიზმის დინამიურად განვითარებას ქვეყანაში. Დღეს მოხდა ისტორიული სასახლის რეაბილიტაციის პროცესის დასრულება და ოფიციალურად გახსნა. Ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ღირსშესანიშნავი ალბათ ღვინის ტურისტული ადგილი საქართველოში, გამორჩეული ისტორიული მემკვიდრეობა, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ღვინის ტურიზმის და ზოგადად ქართული ღვინის ინდუსტრიის, ტურიზმის ინდუსტრიის ახალ ეტაპზე გადაყვანას ხელშეუწყობს. Iacob Boba 2022 Goris municipalitetis sopel variantshi Iacob Gogebashvilis dabadebidan as 82 წლის იუბილეს აღნიშნავენ მწერლის მშობლიურ სოფელში სხვადასხვა სახის შემეცნებითი და გასართობი ღონისძიებები მიმდინარეობს. Მარტო სახალხო დღესასწაული არ არის, საბავშვო დღესასწაულიც არის. Ქართული დღესასწაულია. Იაკობობა თუ არ ვწდები უკვე ნახევარ საუკუნეს ითვლის ამ დღესასწაულის ტრადიცია და ვარიანელებს და მთლიანად საქართველოს უსურებ არაჩვეულებრივ მომავალს, უსურებ მშვიდობას და უსურებ განათლებულ მომავალ თაობას. დღეს აღნიშნავთ იაკობობას, ეს არის ძალიან დიდი სახალხო დღესასწაული, ვინაიდან უდიდესია იაკობ გოგებაშვილის ღაწლი ჩვენი ქვეყნის წინაშე და არა მარტო, ამიტომ მადლობლები ვართ ყველანი, რომ დღევანდელ დღეს მოგვეცა საშუალება სკოლებს წარმოგვედგინა ნამუშევრები და აღგვენიშნა კიდევ ერთხელ ეს დღესასწაული. საქართველოს საპატრიარქოს წმინდა თამარ მეფის სახელობის გიმნაზიაში შემოდგომის ზეიმი გაიმართა. მოსწავლეებმა სხვადასხვა კუთხისათვის დამახასიათებელი ტრადიციები გააცოცხლეს. ასევე გაიმართა კონცერტი, სადაც ქართული ხალხური ნაწარმოებები შესრულდა. ღონისძიება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის აღსაყდრების 45 წლის სიუბილეს მიეძღვნა. Შესანიშნავი ატმოსფერო სუფევს, დღესასწაულია. Შემოდგომას ზეიმობენ. განსაკუთრებულია ამ სკოლაში სწავლება, არა მარტო საგნების. გარდა ამისა, აქ ასწავლიან თავდადებას ქვეყნისთვის, სიყვარულს ასწავლიან, პატივისცემას, ტრადიციებს ასწავლიან და შეხედეთ რამდენი ბავშვი, რამდენი მშობელი. Რა შესანიშნავი კუთხეები მოაწყეს ბავშვებმა. ტალანტების ზეიმია, ჩვენ ვიმყოფებით თამარ მეფის სახელობის გიმნაზიაში, სადაც ამდენი არაჩვეულებრივი ბავშვი ყველა ოთახიდან დღეს რო უყურებდი, ყველა ოთახიდან ენერგეტიკა მოდის. ეს არის საქართველოს მომავალი, ეს არის სიყვარული, ეს არის ზეიმი და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ ზეიმის თანამონაწილე გავხდით. ეს არის ჩვენი ტრადიციული ზეიმი, საშემოდგომო ზეიმი. საპატრიარქოს ფონდმა ლაზარემ გარკვეული დაფინანსება გაიღო დღევანდელი ღონისძიებისათვის. უამრავი ხალხი შეიკრიბა აქ ჩვენი სკოლის, ჩვენი გიმნაზიის ტერიტორიაზე და ბავშვები ახლა წარმოგვიდგენენ საქართველოს სხვადასხვა კუთხეს, მათ ფოლკლორს. დღევანდელი დღე იქნება ერთ-ერთი სამახსოვრო, როგორც სტუმრებისათვის, ასევე ჩვენი ბავშვებისათვის და მათი მშობლებისათვის. Штати 51-ის ორგანიზებით რიყის პარკში ამერიკის დღეები მიმდინარეობს, სადაც მონაწილეობას იღებენ საქართველოსი ამერიკული სპორტისა და სუბკულტურის წარმომადგენლები. ამერიკის დღე საქართველოსი უკვე მეხუთე წელია ტარდება და ყოველ წელს უფრო და უფრო მასშტაბური ხდება. ღონისძიება საღამოს გრანდიოზული კონცერტით დასრულდება.
მსგავსი ტიპის ღონისძიებები ხელს უწყობს კულტურის და კულტურებს შორის მჭიდრო ურთიერთობას. Და ვფიქრობ, რომ სწრაფად ვითარდება ეს მიმართულება, ფესტივალის, ესე ვთქვათ, მასშტაბი იზრდება დღითი დღე და მომავალში კიდევ პირდებით მოსახლეობას, რომ ძალიან დიდი ღონისძიებები გვაქვს ჩანიშნული. Ასეთი იყო ახალი ამბები ხუთზე. დღის ყველა სიახლეს გაიცნობით იმედი ნიუს სერტილიჯიზე. ზუსტად 8 საათზე დაიწყება შაბათის ქრონიკა თეა სიჭინავასთან ერთად. Მე ხვალდილამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.